მოგესალმებით დილამშვიდობისას ყველას და იზამასწავლებელო გთხოვთ სანთლის ანთებას და მოდი რიცხვიც ვთქვათ, თარიღიც რა დღეა, რა რიცხვია? დღეს არის 4 დეკემბერი, 4 შაბათი, უკვე ზამთარი გვაქვს. და მოდით დაგეგმა დაიწყოს შორენა. დღეს გვაქვს რითმის და მუსიკის საათი, მუშაობ, სადილო. შემდეგ ისე მუშაობ. დილას გეგმავთ თუ კი რამე სიახლეა, თუ კი რამე ვინსად, ანუ ყველაფერს ერთ ბაშად, ყველაფერს ერთად ვიწყებთ. და მე სახელოსნობის დამხებით ხსნიან წრეს. იზამასწავლებლო, ხოთ სანთელი ჩაგდით. ძირითადი პროფილი და ძირითადი მიზანი, რაც არის ჩვენი ორგანიზაციის და სამიზნე ჯგუფი, როგორც თქვი, არის დასული გონებრივი განვითარების შეფერხების მქონე ადამიანები და ისინი დღის განმავლობაში დილის 10 საათიდან სადღაც 5:30-მდე ჩართული არიან ჩვენთან შრომით თერაპიებში. რაც არის მათთვის უმთავრესი, რაც ძენს მაცხოვრებას, ასრს, აძლევს მიზანს და აძლევს იმის საშუალებას, რომ დაეხმარონ ადამიანებს უყვარდეთ ისინი ისეთები, როგორებიც არიან. ის დაფინანსება, რასაც ჩვენ ვიღებთ სახელმწიფოდან, არის მთლიანი ჩვენი ბიუჯეტის სამწუხაროდ მხოლოდ 25% და ძირითადი დონორის დახმარების გარეშე ფაქტიურად შეუძლებელია იმ დონის სერვისის წარმოება, რასაც ჩვენ თავაზობ. მერწმუნედ ვერც ერთ ქვეყანაში სოციალური სფერო დონორების დახმარების გარეშე ვერ ფუნქციონირებს და ეს არის ერთ-ერთი მყარი გარანტიები ამ ადამიანებისთვის, რომ ხვალ დაუშვათ მათი სახლის კარები არ დაიხურება და ისინი ისევე გააგრძელებენ აქ-ზიარულს და თუ მათ არ მიიღებთ ისეთებს, როგორებიც არიან, ისინი ვერცერადროს გაიხსნებიან და ვერ შემოგთავაზებენ და ვერ გაჩვენებენ იმას, თუ რა შეუძლიათ. სტამბა საამკინძაო არის ერთ-ერთი სახელოსნო ჩვენს ორგანიზაციაში, გადანაწილებული გვაქვს საქმიანობა სხვადასხვა უნარების მიხედვით და ხდება სხვადასხვა საქმიანობის დაუფლება. გვაქვს კერძო გამკვეთებიც, რომლებიც მუშაობენ ჩვენთან და არა მარტო მუშაობენ ხოლმე, ჩართულები არიან, არამედ მეგობრობენ, ისე მოდიან, გარდა შეკვეთისა, ისე ურთიერთობენ. ამ ადამიანებისთვის ეს არის უმნიშვნელო, ეს არის საქმე, სამსახური არის და აქედან გამომდინარე ეს არის ამას არ უდგებიან როგორც ან თამაში, ან გართობა, ან დროის გაყვანა, ან რაღაცა შევსება. ეს არის სერიოზული საქმეები, ძალიან სერიოზულად უდგებიან, იმიტომ რომ მათი ჩართულობა არის წარმოადგენს როგორც სამსახურის დამოკიდებულება სამსახურში მისვლისა და მუშაობისა. მოდი მითხარი, აბა რას აკეთებ? ხა და მას მოგეხმარებ გაკეთებაში. ეს. ჩვენ სახელოსნო არის სადურგლო სახელოსნო, ყავს 5 ბენეფიციარი და ძირითადად ვამზადებთ საყოფაცხოვრებო დანიშნულების ნივთებს. ჩვენი ნივთები, გარდა იმისა, რომ გვაქვს მაღაზიებში გაგვაქვს, ასევე ჩვენ დაწესებულებაში იმართება წელიწადში ორჯერ ბაზრობები, ეგრეთ წოდებული ბაზრობები, გამოფენა გაყიდვები, სადაც ჩვენ ნაწარმს ვყიდით.
ვეპატიჟებით სტუმრებს მოდიან, მშობლებიც მოდიან ასევე ჩვენი ბენეფიციარებიც და გარკვეული წილი ასეც იყიდება ჩვენი ნაწარმი. თვითონ ისეთი ის არის ხესთან ურთიერთობა, რომ გარკვეული პერიოდი უნდა 2-3 თვე მაინც, რომ დაეუფლო ამ ყველაფერს და რაღაცა დიდი სიხარულს ანიჭებს ეს მათ, რომ თავისი შრომა რაღაცა ფასდება. მე გერმანიიდან ვარ და აქ ერთი წლით მოხალისედ ჩამოვედი. პირველივე წამიდან თავის სახლში ვიგრძენი, რადგან ყველა წარმოუდგენლად მეგობრული და საყვარელია. შეუძლებელია, რომ ეს ადამიანები არ შეგიყვარდნენ. ეს არის შრომითი თერაპია, ერთ-ერთი მეთოდი, რომლითაც მოზრდილ ადამიანებთან შესაძლებელია მუშაობა. მეორე ეგრეთ წოდებული არტ-თერაპია, რომელიც ხელოვნების საშუალებით აკეთებს პიროვნების ჰარმონიზაციას, წინსვლას, საზოგადოებაში ინტეგრაცია, მესამე. მეოთხე ინდივიდუალური მეთვალყურეობა და ჯგუფებთან ადაპტირება და ბოლო რაც არის, ეს არის კადრებზე სრულმა, ანუ ამ დარგში სპეციალისტების სახსნა. და თავარი რაც აქვს ამ მეთოდს, ეს არის თანასწორ დონეზე ურთიერთობა. ძალიან მხარეებზე ხარ ორიენტირებული და შემდეგ უკვე იქნება ინდივიდუალური სამუშაო პროგრამები თერაპევტების მიერ. შეიძლება ითქვას, რომ 2x2 4-ია. შრომა ყველას აკეთილშობილებს. შრომის გარეშე ადამიანი სრულად კარგავს თავის თავს. რაც არ უნდა მძიმე პრობლემატიკის ადამიანთან მქონდეს საქმე, ხო? ყოველთვის შეუძლია ადამიანმა გამოსავალი იპოვოს და მოიგოს თავისი უძვირფასესი სხეული, იმიტომ თითოეული ინდივიდუალობა, თითოეულმა იცის თავისი ძლიერი მხარეები, თვითონ ყვარნახობენ. კიდევ კაცმა არ იცის ჩვენ ვეხმარებით მათ თუ ისინი გვეხმარებიან ჩვენ.